კონსერვატორიის დიდ დარბაზში გუშინ სტუდენტური სიმფონიური ორკესტრის კონცერტი გაიმართა. საღამოზე შესრულდება თოვენის, გორეცკის, რეზუკი კნაძისა და ბიძინა კვერნაძის ნაწარმოებები. კონსერვატორიის სტუდენტურ სიმფონიურ ორკესტრს პოლონელი დირიჟორი პაველ კოტლო დირიჟორობდა. ღონისძიებაზე ასევე მონაწილეობას იღებდა ჩელისტი იან კალინოვსკი. კონცერტი პოლონეთის დამოუკიდებლობის დღესა და პოლონელი კომპოზიტორისა და დირიჟორის ანჯეი პანოფიკის დაბადებიდან 100 წლის თავს მიეძღვნა. Ცო პოლონელ ერსამ გასასწაულს მართ ვარ დარწმუნებული, რომ ამ დაგვარი პროექტები, ერთობლივი პროექტები ძალიან უწყობს ხელს ამ მეგობრობის და ზოგადად ურთიერთობების გაღრმავებას. მოვისმინეთ სამი საოცარი ნაწარმოები აქედან ორი ჩემისთვის შედევრი. პანუფნიკის ჩელოს კონცერტი და ბიძინა კვერნაძის ვარს ფანტაზია არის მართლაც რომ შედევრი და ზუსტად აი ამ სიტუაციისთვის აღმოჩნდეს ზედგამოჭრილი თავისი დრამატულობითაც, სიღრმითაც და არტისტულობითაც.